მშვიდობის მოგესალმებით ყველას. დღეს პარასკევია, 17 საათი 11 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, ბოჯგუების ოჯახი. მოგესალმებით. გამარჯობა. მე ვიტყოდი მონატრებული სალამი ჩემგან თქვენ, ძალიან ბევრ რადიო მსმენელს, ვინც ახლა გვისმენს, ვინც უსმენს ჩვენს ტალღას და ჩემს გადაცემას, ძალიან გაახარებს თქვენი სტუმრობა არ დაიდარდო სტუდიაში, თან ის რომ ხელცარიელი არ მოსულხართ და ორ ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ დღეს. ხომ როგორ გზანდებით, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ? თაკო, ვარ ფანტასტიკურ განწყობაზე. როგორც იქნა ჩამოვედით მშობლიურ ქვეყანაში, როგორც იქნა მოვედით უსაყვარლეს რადიოს სტუდიაში ვართ ახლა და მოვამზადეთ რაღაც ასეთი მისალმების პატარა მუსიკალური ჩანახატი. რა მაგარია, აბა გისმენ ყურადღებით. Hari hara la lo Hari hara la lo Hari hara la lo hey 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 Hari hara la lo hey Hari hara la lo Hari hara la lo hey დიდი მადლობა, ესეთი ორიგინალური მისალმება მეჯერ არ მქონია ახლა ჩემს გადაცემაში და დიდი მადლობა მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ და ნაქვენ მოვიკითხოთ თქვენი მეუღლე, რომელსაც სამწუხაროდ დღეს ვერ მოახერხა მოსვლა და კვარტეტის მაგივრად ტრიოთ ხართ წარმოდგენილი, ხომ ასეა? ესე იგი ვართ ტრიოთ, მაგრამ ელიზაც აქ ჩვენთან. ელიზა აქ არის, ჩვენთან არის. ალბათ გვისმენს და გვიყურებს კიდეც. იმიტომ რომ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიდარდო. მე როგორც ვიცი თქვენს ოჯახს 30 წელი შეუსრულდა, ხომ ასეა? კი, ჩიტმა ამბავი მომიტანა. კი, ამბავი მომიტანა. 30 წელი შეგვისრულდა და ესე იგი იქიდან 25 წელი მთელი ოჯახი ვღერია. ესე იგი ჯერ იყო ალბათ სოლო, დუეტი, ტრიო, კვარტეტი. კი, 100%-ია. ძალიან კარგი. რამდენი ხანია რომ ჩამოხვედით საქართველოში და რამდენ ხანს იქნებით საქართველოში? ალბათ კოვიდის პერიოდში იყო რაღაც გარკვეული პაუზა, ხომ, როცა ვერ ახერხებდით აქ ჩამოსვლას, მონატრებულ ხალხთან ჩახუტებას, ასე ვთქვათ. არის ასეთი, მაგრამ ძალიან მოგვინდა საქართველო და მოახერხეთ ახლა ჩამოვედით. კოვიდი ცოტა კიდე რომ გაგრძელებული იყო, ჩვენ მაინც ჩამოვედით. მაინც ჩამოხვიდით ასე ხა? არსებობს. წლის, ანუ ერთი წლის განმავლობაში ფაქტიურად ასე თუ ისე ახერხებთ, ესე იგი პატარა თავისუფალი დრო გამოჩდება თუ არა, ის რომ ჩამოხვიდეთ, ხო, მაგ? კი, ახლა მითუმეტეს ეს ბარიერები რომ მოიხსნა, ვინ გაგვაჩერებდა იქა, ჩამოვედით და თან დროს უკმად აკარგავდით, რაღაც სიმღერებს ამზადებდით ჩვენ სტუდიაში, თანამშრომლობდით ჩვენ საყვარელ მეგობრებთან, ნიჭიერ მუსიკოსებთან ერთად და ეხა მოვედით მომზადებული. ძალიან კარგი. მოდით ჩვენ მაშინ ახლა ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს და შემდეგ უკვე გავაგზავნოთ საუბარი იმ ახალ სიმღერებზე და იმ საომალო გეგმებზე, რომელიც აქვს ბოჯგუების ოჯახს. ესე იგი, ახლა გვინდა ვიმღეროთ სიმღერა, რომელსაც ჩვენ სახელი ახალი მოგვქვენ, ანტივირუსული სიმღერა. რატო და სადაც ამღეროდით ამ სიმღერას, მე ხალხი გვირეკავდა, მოვჩით, გადავჩით, მადლობა დიდი. რა სიმღერა იყო ასეთი? ისე სიმღერა, მუსიკა, ზოგადად ხელოვნება, მე ვფიქრობ ადამიანის განკურნება შეუძლია. ალბათ ამეთანხმებით, ხო? სწორედ იგივე აღნიშნეთ ახლა თქვენ. 100%. კი, თავადვე კარგად აღიქვა ეს ყველაფერი და თუ კი მუსიკა გესმის, აუცილებლად ვფიქრობ რაღაცა გარკვეული დოზით მაინც დაგეხმარება, ის რომ უკეთ იგრძნო თავი. ო, ეხა ეს სიმღერა არის ძალიან ცნობილი, ძალიან საყვარელი, ასე რომ იმედი მაქვს შენც აყვები და მსმენელიც აყვება. ერთადერთი რაღაც პატარა куплеტი დავამატეთ და ეს იქნება ახალი დანარჩენი, რაც იყო ყველაფერი იქნება
შესრულებული. ესე იგი ეს ვერსია ფაქტიურად დამზადდა ამ კოვიდის პერიოდში, ხო? დიახ, დიახ, დიახ. გასაგებია. ესე იგი მე უკვე გადაცემის საწყის დავაპრემიერე რომ ორ ახალ სიმღერას მოვისმენთ თქვენი შესრულებით, მაგრამ რომ არ ასე ვთქვათ დაუბრუნდე იმ სიმღერებს, რომელსაც ხალხი მღერის. იმ სიმღერებს, რომელიც ხალხს ძალიან ძალიან უყვარს და გამორჩეულად უყვარს თქვენი რეპერტუარიდან. ეს არის ო ალო ალო ტაქსი. აი, აუცილებლად გაქვს შანსი. ხო. აი, მაინტერესებს ზოგადად როგორ შეიქმნა ეს ისტორია, კიდევ ერთხელ რომ გავიხსენოთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში და კიდევ ერთ-ერთი სიმღერა გამორჩეულად, რომელიც ყველას უყვარს და ვფიქრობ ჰიმნია. ქორწილის დროს ეს არის სიმღერა ქორწილია, ხო მასია? რაღაც ალბათ გარკვეული ისტორიებიც გაკავშირებთ ამ სიმღერებთან დაკავშირებით. არის ეს ის ორი სიმღერა, რომელსაც განსაკუთრებით ითხოვენ ხოლმე თქვენს კონცერტებზე. კი, თუ ქორწილია, აუცილებლად ქორწილზე უნდა ვიმღეროთ. და ტაქსის შემთხვევაში? ტაქსის შემთხვევაშიც ითხოვენ ძალიან და კიდე გამოჩნდა ერთი ლამაზი სიმღერა, თქვენთან ეთერში ჯერ არ არის ეს სიმღერა. სახელად თქვა მელუნა, ეს მეგრულენაზია სიმღერა. ეს სიმღერა კი ისე ვიცი, კი ჩვენს ეთერში არ არის. მილიონზე მეტი ისია. კი, YouTube-ar ხსე, კი ბატონო, იმიტომ რესტორანში სადაც თქვენია შეხება, ყველგან ითხოვე. ხო, აი ეს სიმღერებია, რომლებსაც ძალიან ხშირად ხედი ვართ. და ეს ტაქსის თემა როდის დაიბადა და როგორი სახით? ტაქსის თემა იყო ეს აი როდესაც უკვე საბჭოთა კავშირი დაიშალა, მე ვიყავი აქ თბილისში. და ვიყავით ბათუმში. სტუმრა ჩვენს მეგობრებთან და იქ რაღაც ვიჯექით თაში ლამაზ ადგილას ჩიტები ფსტუენდნენ და რაღაც ნაცვ თამაშობდით ესე და ამას რაღაც ტაქსი მოიყვანა კიდე რამოდენიმე ჩვენი შეხვედრის წევრი. ხო და რაღაც ტაქსი მე ასოციაციები, როდესაც კარგ სიტუაციაში ხვდები, მე ყოველთვის რაღაც კარგი იბადება. და იქ იყო, როდესაც უკვე იქიდან თიდან ჩამოვდიოდით, მე რაღაც მელოდია მომივიდა, ალო, ალო, ალო ტაქსი. ტაქსი. მე რო ჩამოვედი თბილისში, ჩემი ძმიშვილი ქეთევან ბოჯგუა ის დამეხმარა ტექსტის დაწერაში. და აი ერთად გამოგვივიდა ასე და რაც შეეხება ამ სიმღერას, სადაც არ ვღერივართ, ყოველთვის უცხნით სიყვარულზეა სიმღერა, მაგრამ სიყვარული ყველას უნდა და ტაქსისტებს განსაკუთრებით. ოჰო, და რამდენი არიან? ხო და აი ეს ხობის ფესტივალი რომ იყო თავის დროზე ცნობილი, როდესაც ჩუქი არ იყო, ალსაც არაფერი არ იყო, ხობში იყო ფესტივალი. ტაქსისტები მოდიოდნენ, ამ დროს განმავლობაში გავშღრიალებული იყო ხობის რაიონი და ირგვლივ სიბნელე იყო. და როდესაც მე პირველად იქ შევასრულეთ ეს სიმღერა, გამოაცხადე რომ ეს სიმღერა ეძღვნება ხობელ ტაქსისტებს მეთქი და მართლა დაიწყეს ის რა ქვია შუქების ანთება ტაქსისტებმა სოლიდარობის სახით და მე დავასობ პატრები ვიყავით და მახსოვს მარტო როდეს კლიქს ვიღებდით კი სანქტ-პეტერბურგში. კლიქს ვიღებდი და თეთრი ღამეები იყო. ო და რეჟისორი მიდიოდა მე ამერიკაში მიფრინავდა და ერთი ღამე ქონდა. და დავიწყეთ ღამი და უცებ გათენდა და ხიდის ქვემოთ გვიღებდა რომ შეექმნა იმ სიგნალის და ღამის ამბავი და რაღაცა ისტორია, ხა ვისაც აქ ნანახი კლიპი მიხვდებიან ალბათ ისა და ესენი ბავშვები ჩაითიშნე რა. კი, აი შეუძლებელია, რომ კი, სხვა სიმღერების თავისთავად, მაგრამ ეს სიმღერა რაღაცა გამორჩეულად ყველას ძალიან უყვარს. ნუ თავისთავად არა მარტო ტაქსისტებზე, არამედ ეს არის სიყვარულზე, ხო? ალო, ალო ტაქსი. და თუ კიდევ მაქვს შანსი, ხო? და კიდე ისა, ნახე, ნახე, რა ლამაზი ჩიტები მოფრინავენ. აბა ერთი შაუბერე და მე აბა ჰედა აბა ჰედა აბა ჰო კი ბატონო ამ სიმღერაზეც უნდა მეთქვა. ანუ ზოგადად ეს ტექსტები იმდენად ადვილად ასამახსოვრებელი არის, განსხვავებულია სხვების რეპერტუარისგან და ვისთან თანამშრომლობთ ხოლმე? თუ თავად თქვენ ქმნით ყველაფერს, ახლა სტუდია რომ გაქვთ, ვიცი, ოჯახი ხართ, მუსიკალური, ინაწილებთ ამ ყველაფერს თუ ძირითადად მაინც ტექსტებზე სხვას მიმართავთ ხოლმე, თუ როგორ არის? ესე იგი ვისაც არ უნდა მიმართო ტექსტის დასაწერად, აუცილებლად იდეა უნდა მიაწოდო და თუ რამე თავად ფრაზებსაც მიაწოდებ, ეს გენიალური და იდეალურია.
ასე იქნება უმთავრესი სიმღერები ჩვენი მუსიკას უფალს მადლობა კოსმოსიდან მოდის ლამაზი მელოდიები და ამას წერ მიხარია რომ ნიკოც და ვასოც წერენ რაღაც საუცხო სიმღერებს მუსიკას და ცოტა განსხვავებულით კი ნიკო ელექტრონულ მუსიკას წერს ვასო უფრო ახალგაზრდულ თანამედროვე მუსიკას თან მარტო ქართულად წერენ, ინგლისურ ენაზეც წერენ. მაგრამ საკმაოდ მრავალფეროვანი მუსიკალური ოჯახი ხართ რა. და საქმე იმაშია, რომ როდესაც უკვე მელოდია მზათავი, ყავს რამოდენიმე პოეტი, რომელთან თანამშრომლობ. და თანდათან კიდე ჩდებიან ახალი ავტორები. ეხა აქ ორი სიმღერა გვაქვს დღეს. ეხა ჩვენ დავაპრემიეროთ ლამაზი დღე. ლამაზი დღე არის კეთევან ბერიაშვილი. ეს ჩვენი ძალიან საყვარელი მეგობრის ჩვენ რამოდენიმე სიმღერა, ორი სიმღერა შევასრულეთ. ეთერი ბერიაშვილი არის ცნობილი ჯაზის და ფოლკლორის და რაღაც განუმეორებელი ნიჭიერი ადამიანი. ეს ამისი დაიკო ქეთევან ბერიაშვილი და მასთან ერთად დავწერეთ ეს ლამაზი სიმღერა. ეხლა ეს ახალი სიმღერა ხო? კი, ველოდებით ქეთევანისგან კიდე ერთ ტექსტს, უკვე მელოდია გაგზავნილი მაქვს, იმედი მაქვს შემდეგ შეხვედრისას. მე როგორც ვიცი, თქვენ რაღაც გარკვეული პერიოდი მიდიხართ ახლა და შემდეგ შემოდგომაზე ისევ დაბრუნდებით. აუცილებლად დაბრუნდებით. და შემდეგ იმედი მაქვს უკვე კვარტეტის სახით ნახვარ. კი, აუცილებლად. კვარტეტის სახით ვიქნებით და სიმღერას ქვია ლამაზი დღე, მუსიკალური პროდიუსერება სიმღერას გაუკეთა ზაზა ხუბუკელაშვილმა, უნიჭიერესმა და გენიალურმა ჩვენმა მეგობარმა. კოვიდის დრო თითქმის ერთად გავატარეთ ჩვენთან სახლში. ძალიან ბევრი ლამაზი სიმღერა დაიბად ამ პერიოდში. კოვიდის პერიოდში ხო? ხო, შემდეგი სიმღერა რომელიც იქნება? ესე იგი, ეს ორივე სიმღერა დღეს, რომელსაც ვაპრემიერებთ, კოვიდის პერიოდში არის შექმნილი. კოვიდის პერიოდშია შექმნილი. რაღაც მომენტში ესე იგი კარგიც იყო, ხო, ეს კოვიდი, იმიტომ რომ უფრო მეტი დრო იყო. გაგვაერთიანა და ერთად უფრო სიმღერით გადავიტანეთ კოვიდი. მაშინ მოვისმინოთ, მოდით, რეგით პირველი სიმღერა დავაპრემიეროთ, ბოჯგუების ოჯახი და ლამაზი დღე. დღეს მართლაც ლამაზი დღეა, იმიტომ რომ გვესტუმრეთ თქვენს მეუღლეს კიდევ ერთხელ მოვიკითხავ ჩვენი ეთერიდან და შემოდგომაზე იმედი მაქვს უკვე სრულ ყოფილად იქნებით წარმოდგენილები ჩვენს გადაცემაში. საომალო გეგმებზეც რომ ვისაუბროთ, დარწმუნებული ვარ, ეხლა ასე თუ ისე უკვე დავემშვიდობეთ კოვიდის თემას და გაიხსნა გზები, ხო, ხომასია და მე როგორც ვიცი, თქვენ საკმაოდ ბევრი შემოთავაზებები გაქვთ, გასვლითი კონცერტები გაქვთ და შეგვიძლია თუ არა რომელიმე აღნიშნოთ თუნდაც ახლა ჩვენი გადაცემის ფარგლებში. Ну, в сентябрьში ვბრუნდებით, ჩამოვდივართ, ჩამოგვაქვს ლამაზი. სამეგრელოში არაპირებთ რამე ღონისძიებას კონცერტს. საქმე იმაშია, რომ ჩვენ წელს ხო 30 წელი შეგვისრულდა მარტო სამეგრელოში. მთელი საქართველოს მასშტაბით, აბა რა. ყველაფრის გაკეთება, ნახოთ რა როგორ იქნება. სექტემბერში რო ჩამოვდივართ, მივდივართ ჩეხეთში, სადაც კარლოვი ვარეში ცნობილ კურორტში ტარდება ფესტივალი, სახელად ქვია სულიკო. ასმათი შანავა ატარებს ამ ფესტივალს უკვე მე რამდენი წელია. აქედან სადღაც 150 ბავშვები, ეს ბავშვების ფესტივალია. საბავშვო და კი ბატონო. 150 ბავშვი მიყავს საქართველოდან და ატარებს, აცნობს ჩეხეთს ევროპაში, ძალიან ბევრი ტურისტები არიან და ეს ფესტივალი ტარდება. ძალიან კარგია. დარბაში, სადაც ტარდება ჩეხეთში რაღაც გრანდიოზული უკვე რამდენი წელია ეს კინოფესტივალები, სადაც სოფლიოს ყველა. და რა მაგარია, რომ პატარა ქართველ ბავშვებს ეძლევათ საშუალება იმისა, რომ წარდგნენ იქ, ხო? და თავს მიჭერება. ეს რაღაც გამიჯერებელია, ჩვენ ორჯერ ვიყავით და ყოველთვის, ნუ დიდ მადლობას ვეუბნებით ყოველთვის ქალბატონ ასმათს, რომ ამას აკეთებს. მე ჩამოყავს ეს ბავშვები ავტობუსებით, მიყავთ დრეზდენში გალერეებსაც, ჩვენ იმასაც, ჩვენ ამაზე პრაგა, ულამაზესი ქალაქი ესა და ესე იგი სოფლებიდან ჩამოდიან ბავშვები და წარმოიდგინეთ, რა ღვთოვანებულები ბრუნდებიან მე თავის ქალაქებში და თავის სოფლებში. და ამ ფესტივალის ფარგლებში ესე იგი ქართულ ბავშვებს აქვთ საშუალება იმის რომ თავის ნიჭიერება გამოავლინონ. აუცილებლად მოცეკვავეების, მომღერლების რაღაც კონკურსები ტარდება, სუბსტანციური სიმბოლურად რომ სტიმული იყოს რაღაც ბავშვებისთვის, თორე ყველა
გამარჯვებული ეს ფესტივალი არის შემოდგომაზე, ყველა გამარჯვებული აბარა, ყველა პატარა იმსახურებს. 16 სექტემბრამდე არის, იქ ჩავხვდებით და მე ჩამოვალ და ესე იგი 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით დიდი შანსია რომ შემოდგომაზე საქართველოში დაიგეგმოს რაღაც ფუჩქუების ღონისძიება. ვაკ რამოდენიმე შეხვედრა ძალიან სერიოზულ საყვარელ ხალხთან და იმედი მაქვს რომ ყველა ამოგვიდგება გვერდში, რატო და ჩვენ ისე ცხოვრებას ვეწევით, თუ ვინმეს რაღაცა ყოველთვის გვერდითავართ. ხონორარ ზოგჯერ მნიშვნელობა არ აქვს, ასე რომ რასაცა დათეს იმას მოიმკი, აბარა გეთარ. მოვიდა დრო, ცოტა რაღაცა ჩვენც გვერდში ამოგვიდგეს. აუცილებლად დაგიდგებათ საქართველოს გვერდში, თან მონატრებულია ხალხი თქვენს შემოქმედებას, თქვენს რეპერტუარს და საერთოდ სხვა ელფერი აქვს, როცა ისე ლაივში გიმღერიან, ხო? თუნდაც იგივე აო ალო ალო ტაქსის, ან ნებისმიერ სხვა სიმღერას, რომელიც თქვენი რეპერტუარიდან ქართულ მსმენელს უყვარს. ასე რომ ოჯახი ქართულ საქართველოში ეს ოჯახი არის ტრადიცია და აბარა გეთახვი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რადიო პარტნიორი იქნება არ დაიდარდო ესე. კი, აუცილებლად. ჩვენი საყვარლესი. არ დაიდარდოსა ძალიან უყვარხართ და წლებია რაც არ დაიდარდო გაიხსნა, მე მგონია ესე პერიოდულად როცა გვაწვდით თქვენ შემოქმედებას და თქვენ სიმღერებს ყოველთვის მოთხოვნადია. ესა თუ სიმღერები ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ვისაუბრეთ აბახე და აბახოზე და მოკლედ რა ჩამოთვლის ამ სიმღერებს, მაგრამ ყველა საკმაოდ ესეთი დაპრემიერების თანავე მსმენელმა უკვე აიტაცა, შეიყვარა და ითხოვს დღემდე და როცა სიმღერა დროს გაუძლებს, ეს დიდი ბედნიერებაა ხო მუსიკოსისთვის. ეს ფანტასტიკა. ესე იგი მეგრული სიმღერით დავასრულებთ დღეს ჩვენს ერთობლივ გადაცემას და ამ სიმღერაზე ორი ოდე სიტყვით რომ გითხრათ. ესე იგი მეგრული სიმღერა არის ტექსტის ავტორი, ნუ როგორც ყოველთვის იდეა მივაწოდე ჩვენი საყვარელი მეგობარი, უფროსი მეგობარი გია ადამიანი. ძალიან ბევრი სიმღერები გვაქვს გაკეთებული ერთად, ისეთი ცნობილი სიმღერა როგორც მელუნა, აი ქორწილზე რომ ლაპარაკობდით, ისიც გია ადამიანის ტექსტზე არის დაწერილი. ესე იგი მუსიკალური პროდიუსერება გააკეთა ჩვენმა ზაზა ხუბუკელაშვილმა. როგორც ყოველთვის, ხო, როგორც მივხვდი, იმიტომ რომ ძირითადად ძალიან დაკავებულია, ძალიან ბევრი პროექტები აქვს ზაზას და როდესაც ჩვენ რაღაცას გაკეთებას ვახერხებ, თუმცა ჩვენთან იყო სახლში ამოკეტილი საშუალება. კარგი იყო ხო კოვიდის დროს ჩაკეტილები რო იყავი. მე უნდათი ზაზა თუ არ გავაკეთეთ ესე რომ გასაღებს არ მოგცეთ. არ უშვებდით სახლიდან. მე ხო სახლიდან. ასე რომ დიდი მოკითხვა. ეხლა რო ჩახოთ ჩაკეტეთ ის. მის ოჯახს დედიკოს რომელიც რაჭაში ლეჩხუმში ხო ცხოვრობს და სიმღერას ქვია მეგრული. ეძღვნება ყველა გემრიელ და ლამაზ ადამიანს, ვინც საქართველოში ცხოვრობს. მარტო მეგრელებს არა, ყველას ეძღვნება ხალხი. და რაზე არის ახლა ეს სიმღერა? ანუ სიყვარულზე, ძმობაზე, მეგობრობაზე, სიყვარულზე. და არის კიდე ერთი ვარიანტი, რომელიც სპეციალურად გავაკეთეთ. ეს სიყვარულის ვარიანტი არის თხოვნით შეასრულა ერთმა ლამაზმა კოლექტივმა გელა გნოლის ხელმძღვანელობით და მათთვის სპეციალურად გადავაკეთეთ ტექსტი. და ეხა იქნება ორიგინალი. ეს ხა იქნება ორიგინალი, რაღაც განუმეორებელი. ძალიან კარგი, მე ფიქრობ გავახარებთ ახლა სრულიად საქართველოს, არა მარტო მეგრელებს, იქიდან გამომდინარე მეგრული ქვიამ სიმღერას. სიმღერა არის ესე იგი მეგობრობაზე, ძმობაზე, სიყვარულზე, ერთად ყოფნაზე და შემოდგომაზე. მოკლედ გელოდებით ჩვენთან სიახლეებით ახალი სიმღერებით. მანამდე კი ეს ორი სიმღერა ეხა ამორთვის განმავლობაში გვეყოფა, სანამ თქვენ კლავაც მოხვალთ ჩვენთან. კიდევ რამეს ხომ არ დაამატებდით? და დავასრულე. ჩვენ ხალხს მივმართო, ხალხო, გენაცვალეთ, ჯერ კიდე აქავართ, მაგრამ უკვე გვენატრებით. კი, კი, კი. ეს ქვითა, რაცა თქვენ თავსაქნევენ ბიჭები. გვიყვარხარ და მომავალ შეხვედრამდე და მომავალ შეხვედრამდე.
დიდი მადლობა, შენს შეუერთდები, ესე იგი შენი ოჯახის წევრებს. მოკითხვა მოკლედ ყველას, მადლობა, ვინც შეიყვარებს ამ ორ სიმღერას, რომელიც დღეს დავაპრემიერეთ ჩვენი გადაცემის ფარგლებში და ბევრი წარმატებები თქვენ. კარგი დასვენება აგვისტოში და სექტემბერში სიახლეებით, საინტერესო სიახლეებით გელოდებით ჩვენთან. თქვენთან ერთად, ყველაფერი კარგი. ბოჭკოების ოჯახი იყო ჩვენთან სტუმრად, მოვისმინოთ რიგით მეორე სიმღერა, ახალი სიმღერა, მეგრული, მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდოთ.